ტერეზა გალსტიანი, 18 წლის, ქალაქი ფოთიდან. ჩემი ოჯახი ძალიან პატარაა. დედა, მე და ჩემი უმცროსი ძმა. ასევე ვარ 4 კატის დედა, რომელსაც ფაქტია, არც ისე უყვარარ. 2014 წლის დეკემბრის ბოლოსკენ შემჩნია, რომ ჩემი სვენა რაღაცნაირად შეიცვალა. როდესაც ადამიანები რაღაცას მეუბნებოდნენ, დავნეული ვიყავი და კითხვებს უმოერევდი რამე ხარ მეთქი. ვეღარც ტელეფონზე საუბრობდი, ვეღარც მუსიკების ტექსტებს ვარჩევდი და ვერც ფილმებს. ნაწილობრივ არც მსურდა ამის დაჟარერება, რადგან რთულია ეგრე ყოფნა, რომ ერთ დღეს გესმის ჩვეულებრივ ცხოვრებას. და მეორე დღეს რაღაც ყინამალა ხდება და აღარ გესმის ადამიანების საუბრის გაკვეთილების მოსმენას. ვეღარ ვახერხებდი და მithumetes კლასელებთან ურთიერთობას ეს ვეღარ. როდესაც კლასელებმაც ეთვის გაიაზრეს, რომ მქონდეს მის პრობლემა, დაიწყეს შემი დაბუნება. დაახლოებით მე-7 კლასი და მე-8 კლასამდე ეს იყო ჩვენთვის ზედმეტად რთული პერიოდი. როდესაც ფიქრობდი, რომ ამ სამყაროში ვიყავ ზედმეტი ადამიანი, რომ აზრი არ ქონდა ჩემს ცხოვრებას, რადგან ცვეის გარეშე ფაქტობრივად ვერაფერს ვერ შეძლებდი ცხოვრებაში. უნდა აღიარო, რომ ბერჯერ მიფიქრი, ასე ვიცი ძე, დღემდელი გადმოსახედი ძალიან მიხარი, რომ არაფერი გამოვიდა და ახლაც ვაგრძელებ ცხოვრებას ისეთი ტემპით, როგორც არასდროს. ალფის როდესაც ადამიანთა საუბარს ვერ ხდებოდი, ვუბოდიშებდი მათ, თუმცა დროთა განმავლობაში მივხვდი, რომ საბოდიშო არაფერი არ მქონდა და პირიქით უნდა ყოფილიყო წესდარეგით, აქეთ უნდა გადაეხადათ ბოდიში, რადგან თავს არაკომფორტულად მაგძნობდნენ. ცხოვრების სვენამდე ალბათ დაარქავდი. ცხოვრება ილუზიებში, ვარდისფერი სათვალით. ხოლო პრობლემის დაწყების დღიდან ალბათ ცხოვრება ილუზიების გარეშე და წარე ცხოვრების პირსპირ ყოფნა. როდესაც შედარებით პატარა ვიყავ, დროის უმეტეს დაწყებს სახლში ვატარებდი, ან ჩემ ქალაქის ქუჩებს ვსერნავდი. ხალხს თითქმის მოწყვ. რეალურ ცხოვრებაში არანაირი კონტაქტი აღარ მქონდა და ძირითადად ონლაინზე ვიყავი. ჩემი დიაგნოზი არის სმეს ნეიროსენსორული დაქვეითება ორმხრივ, მესამე მძიმე სტადია. თუმცა ამის მიუხედავად მესმის ძალიან ბევრი ხმა, რომელიც მამშვიდებს, თუნდაც ბაყების ყიყინი, ნაბიჯების ხმა, საათის წიკწკი და რა თქმა უნდა ჩემი ხმა და ზოგადად ადამიანებისაც, თუმცა პრობლემა უფრო მწვავეა. აღმოჩნდა, რომ დაკარგული მაქვს კოგნიტური უნარი იმისა, რომ მიღებული ხმები აღიქვა და სწორედ გავიგო. კერძოდ, მაგალითად, როდესაც ადამიანი მესაუბრობა და მეუბნება, როგორ ვარ, მე მესმის სტადი გენაირად, თუმცა ტვინი უკან მიგზავნის, როგორც არეულ სიტყვებს, უფრო სწორედ არეულ ასოებს. ნებისმიერ ადგილას, სადაც არ უნდა ვიყავ, ვეჩეხები კომუნიკაციის პრობლემას. ეს იქნება მაღაზია, საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ სხვა დაწესებულება. როდესაც კონსტანტს ან ვინმე სთხოვ, რომ დამიწეროს, რაღაცნაირი სახეებით მიყურებენ, თითქოს გაოცებულები და თითქოს გაბრაზებულებიც, რადგან თითქოს ეგ არ უნდა მეთხოვა მათთვის. ბოლოს კი, რა თქმა უნდა, გაბრაზებული ვტოვებ მაღაზიას ან სხვა შენობას, რადგან ძალიან მიჭრის ემოციების მოთქვა ამ დროს. ის პრობლემა, რომელიც ფიქრობ მე გვაქვს, მსოფლიოს მასშტაბით დაახლოებით მოსახლეობის 7% ჭირს, სხვადასხვა ჩვენებებით. რომ თქვა, რომ სმეის პრობლემას ბოლომდე შევეგუე, ეს ტყუილი იქნება, რადგან მიმოჩინე, რომ რაც არ უნდა ადამიანს ჭირდეს, ბოლომდე მისი შეგუება, შეჩვა არარეალურია. რადგან გულის სიღრმეში მაინც რაღაცა გრღნის, კტანჯავს და ის ფიქრები ჭამენ, როგორ ისაა, რომ
რატო მაინდა მაინც შენ? რომ რა მოხდა ისეთი, რის გამოც ეს ყველაფერი დაიწყო? სკოლა თითქმის ერთი თვის წინ დავამთავრე და შესაბამისად წელს ვარ აბიტურიენტი. გავგზავნე განცხადება. ძალიან დიდი იმედით, რადგან ფიქრობდი, რომ ასე ეთვისე დადებითად შეფასდებოდა სამედიცინო კომისიისგან. იმის გამო, რომ ადამიანთა საუბრის გარჩევა არ შემიძლია, მითხრა და უცხოენაში მასესმენი დავალების გაოქმება, რადგან ჩვენთვის ეს ზედმეტად არარეალურია, რადგან იმის უნარი, რომ მოისმინო, უკვე წლებია აღარ შემწევს. და სასაცილო, რომ სმენით დაგვეთებულ ადამიანს თორემ მოსესმენი დავალება ჩააბარა. გამოსევის ეროვნული ცენტრი შეხვედრაზე კი მსგავსი რომ მითხრა, რომ თუ მოსესმენ დავალებას გამოიქმებენ, ეს იქნება სხვა ბავშვების დისკრიმინაცია და არა ჩემი. როდესაც ეს მის რა სასიათვის ცივი წყლის შესმოსავით იყო ჩემთვის, როდესაც უხასიათადო რა ან პირიქით ხასიაზე, ხშირა სერდო ფოთის ტყეპარხში ან სვაზე. ძალიან მომშვიდობს, როდესაც მარტო არ, თუმცა გარკვეულწილად მაინც მტანჯავს ჩემო მარტასულობა. ადრე უფრო წერდი რაღაც ჩანახატებს ზოგად საკაცობრიო თემებზე, სულიერ მდგომარეობაზე და სხვა. რომელსაც ჩემს სოციალურ ქსელში ვაქვეყნები, ან ისეთ ადამიანს ვზიარებდი, რომლებიც გამიგებდნენ. იმ საზოგადოებებს, რომელიც ამ ვიდეოს ახლავს, ვურჩევდი, რომ ყოფილიყო უფრო ლოიალური შეზღუდვის მქონე პირების მიმართ. და არ უყურონ ისე, როგორც უცხო პლანეტელებს. არც მათი უფლებები შელახონ, თუნდაც უწყინარი საუბრით და ასე შემდეგ. თუკი ცხოვრებაში რაიმე პრობლემა გამოჩნდება, არცოდეს დაანემდებთ, რადგან ეს უფრო უარეს შედეგს გამოიღებს. რაც არ უნდა მოხდეს ცხოვრებაში, როგორი იყი, რომელაც არ უნდა დაადგეს ის, არცოდეს დაახრეთ თავი, რადგან ამის დრო ჯერ არის. ოცნებობთ უნდა ვიბრძოლოთ საკუთარი მომავლისთვის, საკუთარი უკეთესი ცხოვრებისთვის. რადგან ჩვენი უბადები ერთხელ და ბოლომდე უნდა გამოიყენოთ ეს შანსი.